საღამში ობისაც მადლობ რომ ვიყურებთ. ესაა ახალგაზრდის მატრიცა გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. 2:00 საათის წინ ასრულების ეროვნულმა ბიურომ ბიძინა ივანიშვილის სახელზე რისხული ქონების დაყადაღების შესახებ განცხადება გაავრცელა. ბიუროს წარმომადგენელთა ინფორმაციით, საქართველოს ეროვნული ბანკის ცნობით, ბანკი ქართულ აქციების 100% ფლობს, სააქციო საზოგადოება ქართულ ჯგუფი, რომლის აქციების 100% და აგრეთვე სააქციო საზოგადოება პროგრეს ბანკის აქციების დაახლოებით 22% მესაკუთრია ბიძინა ივანიშვილი. შესაბამისად, ბიძინა ივანიშვილი წარმოადგენს ბანკი ქართულ აქციების 100% და სააქციო ბანკ პროგრეს ბანკის აქციების 22% ბენეფიციარ მესაკუთრეს. ქართულ ბანკში ასრულების ბიუროს განცხადებას აბსურდულად მიიჩნევენ. ბანკის პრეზიდენტის ნოდარ ჯავახიშვილის განცხადებით ივანიშვილი ქართულ ბანკში 0% არ ფლობს. თავის მხრივ ქართულ ჯგუფში მიიჩნევენ, რომ ასრულების ბიურომ ბიძინა ივანიშვილის მიერ ჯარიმის გადაუხდელობის გამო მესამე პირების ქონება დააყადაღა, რადგან ქართულ ჯგუფის 6 მეწილე კომპანიიდან ივანიშვილს არცერთი არ ეკუთვნის. მატრიცაში ბიძინა ივანიშვილის ადვოკატი შალვა თაკუმაძე. Шало საღამშვიდობის. Მადლობა რომ მოგზანდით. თქვენგან მისმენთ ხოლმე იურიდიულ განმარტებებს. ძალიან ძალიან რთულა ჯგეს ეს ყველაფერი. ვიღაცა ფლობს რაღაცას, ის ფლობს კიდევ რაღაცას, ის ფლობს კიდევ რაღაცას და ბოლოს ბენეფიციარი მესაკუთრე. Არც ისე რთულად, აქ პრობლემა არის იმაში, რომ სახელმწიფო უწყებები უბრალოდ იტყუებიან და ახორციელებენ იმ პოლიტიკურ დაკვეთას, რომელიც მათ გააჩნიათ. აქ ძალიან მარტივად არის საქმე. ყველა დოკუმენტი, რომელიც წარდგენილი იქნა როგორც ეროვნული ბანკიდან ისე ბიძინა ივანიშვილის მხრიდან სახსრულებო ბიუროში არ იძლეოდა საშუალებას იმისა, რომ მას ეროვნულ სახსრულებო ბიუროს განეხორციელებინა იძულების კონკრეტული ღონისძიება. ანუ ბიძინა ივანიშვილს არ ეკუთვნის. ერთი ვისაუბროთ იმ საკითხზე, რომ კანონი დაარღვია და ვადაზე ადრე იმოქმედა და მოგახსენებთ რატო იმოქმედა ვადაზე ადრე. ვადაზე ადრე იმოქმედა ერთი იმის გამო, რომ დღეს მე პირადად 5:20 წუთზე წარვადგინე დოკუმენტაცია, რომელიც ადასტურებდა, რომ ბიძინა ივანიშვილს არცერთ კომპანიაში 1% წილი არ გააჩნია. ზუსტი განმარტება და როდის გადიოდა ვადა დღეს? ვადა გადიოდა ხვალ 20 მარტივათან ძალიან 20-ში ჩაგვარდა 7 დღის ვადა. ხო, დღეს არის მე-6 დღე. აქედან გამომდინარე ეს ვადა დაირღვა და როდესაც 5:20 წუთზე მე წარვადგინე ეს დოკუმენტაცია, 25 ფურცლად წარვადგინე დოკუმენტაცია, კონკრეტულად აღმასრულებენ ირაკლი ხვედელიძეს მივწერე, რომ ეროვნული ბანკის მიერ მოწოდებული ინფორმაცია არის მცდარი და აუხსენი თუ რატო არის მცდარი, იმიტომ რომ ეროვნულ ბანკში მე მეგონა, რომ თქვათ კვალიფიკაცია ისეთი მაინც იყო, რომ ბენეფიციარ მესაკუთრეს ჩვეულებრივი აქციებს და წილის ფლობელებს ერთმანეთისგან ასხოვებდნენ, იმიტომ რომ თავიანთ წერილში წერია, რომ ბიძინა ივანიშვილი არის ჩვეულებრივი აქციების 100% ფლობელი და ბენეფიციარი მესაკუთრეა. აბსურდული ცნებაა იურიდიულად, ვინც ეს თემა იცის, მიხვდება, რომ აქ აბსურდთან გვაქვს საქმე. შემდეგ აღმასრულებელმა მოითხოვა ქართულ ჯგუფიდან დაფუძნებლების რეესტრი და სააქციო საზოგადოების რეესტრიდან მიიღო ინფორმაცია, რომ ბიძინა ივანიშვილს იქ 1%-იც არ გააჩნია და ამის შემდეგ მე მივმართე და ვუთხარი, რომ თუ რამე გაურკვეველი გაქვს, მე დამატებით წარმოგიდგენ დოკუმენტაციას, თუ ვინ არის ქართულ ჯგუფის დამფუძნებელი, ქართულ ჯგუფის დამფუძნებლების დამფუძნებლები და სად არის ზოგადად ამ სქემაში ბიძინა ივანიშვილი. 5:20 წუთზე ეს ჩავაბარე, გამობრუნდი სახსრულებო ბიუროდან და დამირეკეს და მითხრეს, რომ ქართულ ბანკს და ქართულ ჯგუფს ყადაღა დაერო. ანუ ეს სავარაუდო ქმედება, რომლის მიხედვითაც სახსრულებო ბიურო ცდილობს თქვას, რომ მე სხვა ინფორმაცია არ მქონდა გარდა იმისა, რა ინფორმაციაც მომაწოდა ეროვნულმა ბანკმა. ეხლა რა ინფორმაცია მიაწოდა ეროვნულმა ბანკმა? თარიღებით თუ ვისაუბრებთ, 21-ში, ამ თვის 21-ში მიმართა ეროვნულ ბანკს და კითხა: მომაწოდეთ ინფორმაცია თქვენს რეგულაციაში არსებულ ფინანსურ ინსტიტუტებში რაოდენობის წილს ფლობს ბიძინა ივანიშვილი. Ну, საბანკო სექტორში. კი ბატონო. 21-შივე მიმართა ქართულ ჯგუფს და უთხრა, რომ რამდენი აქციის მფლობელია ბიძინა ივანიშვილი. ქართულ ჯგუფმა 24-ში თუ არ ვცდები, მას უპასუხა, რომ ბიძინა ივანიშვილი ქართულ ჯგუფში აქციებს არ ფლობს და მისი დამფუძნებელი ქართულ ჯგუფში თუ ბანკში ამ შემთხვევაში. ქართულ ჯგუფში, ქართულ ჯგუფს მიმართა და ქართულ ჯგუფში აქციებს არ ფლობს და წარუდგინა ის რეესტრი, სადაც ფიქსირდება წილობრივი მონაწილეობა სხვადასხვა კომპანიების, ორი ქართული კომპანია და დანარჩენი უცხოური კომპანია, რომელიც ბრიტანეთშია დარეგისტრირებული ვირჯინიის კუნძულებზე. ამ ინფორმაციის შემდეგ 25-ში, ანუ გუშინ,
აღმასრულებელმა ხელმეორედ მიმართა ეროვნულ ბანკს და მას ჰქონდა ვალდებულება, რომ ეს ყველა ინფორმაცია ელექტრონულ რეესტრში დაეფიქსირებია. Man გუშინ მიმართა ეროვნულ ბანკს და უთხრა, რომ თქვენს მიერ მოწოდებული ინფორმაციით ირკვევა, რომ 100% აქციის მფლობელი არის ბიძინა ივანიშვილიო. Ქართო ჯგუფის მიერ მოწოდებული ინფორმაციით ირკვევა, რომ საერთოდ წილი არ აქვს. Და ხომ ვერ გამარკვევთ რა ხდებოდა დაახლოებით ამ ტექსტის. ეს ხდება 25-ში და 26-ში მე ვაწვდი მას ინფორმაციას. Და 26-ში მე როცა მას ვაწვდი ინფორმაციას, მას ეროვნული ბანკიდან ახალი ინფორმაცია არ აქვს მიღებული. შესაბამისად მას არ ჰქონდა საფუძველი, არანაირი, რომ ჩაეთვალა, რომ ეროვნული ბანკის მიერ მიწოდებული ინფორმაცია იყო უტყუარი და მასზე უნდა იძულების ღონისძიება განეხორციელებინა, მით უმეტეს რომ ვადა გასული არ იყო. Გარდა ამისა, აღმასრულებელმა დაარღვია კანონი და ადმინისტრაციულ სახელმწიფოდან დაკავშირებით პირველ რიგში რა ინტერესიც არსებობს ადმინისტრაციულ ორგანოსთვის არის შემოსავლის წყაროს ძებნა და არა წილების ძებნა. Როგორც მათ ჩვენ მოგწეს უფლება რომ უპროცესოდ ვალდებულება დაგვაკისრეს რომ 5 დღის ვადაში ჩვენ წარგვედგინა ინფორმაცია თუ რა ქონებას ფლობს ბიძინა ივანიშვილი საქართველოში ჩვენ წარვადგინეთ აღნიშნული ინფორმაცია და ნახეს რომ ვთქვათ ის მიზანი რაც ვთქვათ ბანკთან მიმართება რა ქონება იყო ჩამოთვლილი ეს არის რამოდენიმე უძრავი ქონება საბანკო ანგარიშზე კონკრეტული თანხა რომელზეც რა ვიცი არ ღირს საუბარი მე მგონი და პროგრეს ბანკის 25% ნუ პროგრეს ბანკის წილი ნამდვილად დასტურდება წილი ნამდვილად დასტურდება ეს პირადად ბიძინა ივანიშვილის საკუთრებაში არსებული წილია და აქაც თვალნათელია რომ იქ სადაც პირადად ბიძინა ივანიშვილის წილია ყველა რეესტრში ფიქსირდება რომ ეს ბიძინა ივანიშვილის წილია ხოლო ქართულ ჯგუფის წილებთან მიმართებაში არ ფიქსირდება, ქართულ ბანკის წილებთან მიმართებაში არ ფიქსირდება და აქ პრობლემა, რომელსაც თქვა დღეს ვისმენთ ტელევიზორში, გამოდიან ესეთი გონიერი სახეები და ამბობენ, რომ თურმე მნიშვნელოვანი წილის გამსხვისებელმა უნდა შეატყობინოს ეროვნულ ბანკს და აქაც ჩანს არაკვალიფიციურობა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი წილი ბენეფიციარ მესაკუთრისაგან არსებითად განსხვავდება და ბენეფიციარი მესაკუთრე თქვა ვირჯინიის კუნძულებზე თავის აქციებს რა წესით ეპყრობა და როგორი თქვა ყიდვა გაყიდვა აქვს აქციებთან მიმართებაში მით უმეტეს რომ აქციებს თავისუფალი ბრუნვის საშუალებაც აქვს შესაბამისად ვერავინ ამას ვერ გააკონტროლებს დედამიწის ზურგზე ვინ როდის რამდენს ყიდულობს აქედან გამომდინარე ვირჯინიის კუნძულებზე რა ხდება იმის პასუხისგებლობას ვერ აიღებს ქართულ გრუპი მით უმეტეს რომ ეს კომპანიები არიან მესამე რიგის თქვა ეს ჯაჭვირო ავაწყოთ მესამე რიგში არიან ქართულ ბანკთან მიმართებაში შესაბამისად ბიძინა ივანიშვილი 2011 წლის მდგომარეობით ნამდვილად გახდა ბენეფიციარი მესაკუთრე ქართულ ბანკის ეს არსებითად განსხვავებული ცნება და იგი არ იყო 1% წილის ფლობელი უბრალოდ ის იყო პირი სადაც სრულდებოდა ამ ბანკის დაფუძნების საკითხი ანუ პირი რომელსაც ჰქონდა უფლება სარგებლის მიღების და არ ჰქონდა ვალდებულება ვინმეზე გადაეცა ეს სარგებელი და მას 1% ფასიანი ქაღალდი ხელში არ ეჭირა და არ შეძლო ამით ევაჭრა. შესაბამისად ბენეფიციარი მესაკუთრის თქვათ თუნდაც აუქციონის წესით გაყიდვა აბსურდულია, იმიტომ რომ ბენეფიციარი მესაკუთრეობა განისაზღვრებოდა იმით, რომ ვირჯინიის კუნძულებზე დარეგისტრირებულ კომპანიებში წილი ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს და ეხა მადლობა ღმერთს ამათი მარცვაჯულება და ამათი აღმასრულებლობა ვირჯინიის კუნძულებზე არ ვრცელდება. კარგი, რა შეიძლება მოხდეს აქ საქართველოს ჯერ პირველ რიგში ყველაზე საინტერესო ალბათ თვითონ ქართულ ბანკის კლიენტებთან ურთიერთობა. რა ემუქრებათ მოს? ხალხს აქვს იქ ფული? საქმიანობასთან დაკავშირებით აბსოლუტურად ის რეჟიმი, რაც შემოგთავაზა ამ შემთხვევაში საახსრულებო რომ დააყადაღა წილი, არანაირად ხელშემშლელ ფაქტორს არ წარმოადგენს ბანკის მუშაობის. შესაბამისად არანაირი საფრთხე თქვა კლიენტებთან მომსახურების და იმ ოპერაციების განხორციელების, რასაც ბანკი ახორციელებდა, არ იქმნება აქედან გამომდინარე თქვა საბანკო სექტორში რაღაც საფრთხე ამ კუთხით არ არსებობს. რა შეიძლება რა გაგრძელებს შეიძლება მოყვეს პირდაპირ კანონი ამბობს რომ თუ აღმასრულებელი მესამე პირზე შეცდომით ან სხვა მიზეზით განახორციელებს აღსრულების ღონისძიებებს ბუნებრივია მესამე პირს უფლება აქვს აღნიშნულ გადაწყვეტას. Ну, в შემთხვევაში ის უცხოური კომპანიები, რომლებიც ამ შემთხვევაში თავად ქართულ ჯგუფი, იმიტომ რომ ქართულ ჯგუფი
Pist İliari da adagebuli როგორც ბიძინა ივანიშვილის წილი თვითონ გადაწყვეტილება ძალიან აბსურდულია დაახლოებით ესეთი ტექსტია ქართულ ჯგუფში დააყადაღდეს ბიძინა ივანიშვილის 100% და ქართულ ჯგუფში ბიძინა ივანიშვილის 100% არა აქვს და თუ მონაცემი გვაქვს რომ ქართულ ჯგუფში 100% უნდა დააყადაღდეს არ ემთხვევა იმას რომ ეს 100% ბიძინა ივანიშვილისა მაგრამ როგორც ჩანს სურვილია ეს და მეორე მხრივ მე ვფიქრობ რომ ეს არის კიდევ ერთი ის რომ შეიძლება თავად გადაწყვიტეს რომ ამ სანქციას ზოგადად აღსრულება არ უწერია და ეს საუკეთესო საშუალება იმისა რომ ეს სანქცია არ აღსრულდეს ამ შემთხვევაში მინიმუმ 3 პირი არსებობს ამ დაფუძნების ჯარებს რომ გაუყვეთ მინიმუმ 3 პირი არსებობს რომელსაც შეუძლია საახსრულებო წარმოებას მის შემაფერხებელი ფაქტორი გახდეს იმიტომ რომ მის ქონებაზე პრეტენზია განაცხადა საახსრულებო ბიურომ და არსებობს შესაძლებლობა რომ აღნიშნული დავა გატანილ იქნეს საქართველოს მართლმსაჯულებიდან რადგან უცხოური კომპანიები რომლებსაც ბანკთან ურთიერთობაში ბუნებრივია საინვესტიციო პროგრამები ამოძრავებდა და შესაბამისად განხორციელებას აპირებდნენ იმ მდგომარეობაში აღმოჩნდა რომ მათ არც კი ეკითხებიან ისე აპირებს საახსრულებო ბიურო მათი წილების გაკითხვას. გასაგებია დიდი მადლობა შალომ გავიგე ყველაფერი ამ შემთხვევაში იმედია რომ აყურებელმაც გაიგო ნებისმიერ შემთხვევაში ალბათ საზღვარგარეთ გატანა ყველაზე უპრიანია მაინც ამ შემთხვევაში და ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით რომ ესე გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა შალო თადუმაძე იყო ჩვენი სტუმარი. ქართულ ჯგუფისა და ქართულ ბანკის დაყადაღება მეორე ხმაურიანი ისტორიაა რომლის თავი გმირის დღეს ბიძინა ივანიშვილი გახდა. ქართული ოცნების ლიდერისა და ირაკლი ალასანიას გორის რაიონის სოფელ მერეჩის სტუმრობა დილით ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებთან ხელჩართული ჩხუბით დასრულდა. რეკლამის შემდეგ მატრიცაში თავის პოლი დემოკრატებისა და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია. გორის რაიონის სოფელი მერეთი დღეს ქართული ოცნებისა და ნაციონალური მოძრაობის ფიზიკური დაპირისპირების არენად იქცა. ხელჩართული ჩხუბი ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას სოფლის მოსახლეობისთან შეხვედრას მოყვა. ჩხუბის შედეგად დაზიანდა რამდენიმე ადამიანი, მათ შორის ახალგაზრდა ქალი, რომელიც გავრცელებული ინფორმაციით საავადმყოფოში გადაიყვანეს. ქართული ოცნების ლიდერები ხელისუფლებას დაგეგმილ პროვოკაციაში ადანაშაულებენ. ბიძინა ივანიშვილისა და ირაკლი ალასანიას ტკიცები ჩხუბი მერეჩის სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილმა სოდის, კუდისა და სამაშველო სამსახურის თანამშრომლებმა ატეხეს. თავისუფლების მმართველი პარტიის წარმომადგენლები ინციდენტს ქართული ოცნების პრორუსული პოლიტიკით ხსნიან. მატრიცაში თავისუფალი დემოკრატებისა და ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ირაკლი ალასანია. სამშვიდობისა ირაკლი, მადლობა მოგზანებისთვის. დიდი მადლობა მოწვევისთვის. დღის ბოლოს გავრცელდა ინფორმაცია, რომ 4 ადამიანი, რომელიც ამ ინციდენტში მონაწილეობდა, დაკავებულია. ცხადია, 4-ვე აღმოჩნდა ქართული ოცნების წევრი, მაგრამ ერთი მაინც მინიმუმ ასევე ცნობილია, რომ საერთოდ იქ არ იმყოფებოდა, მაგრამ საერთოდ არ ჩარეულა. ანუ ხელისუფლება პრინციპულად ესე ვთქვა, პროცესები გადის რაღაც ცივილიზებული პროცესები გაიყვანონ კანონს გარეთ. მათუნდათ რომ ბიძინა ივანიშვილმა ქართულმა ოცნებამ დაკარგოს ის მოთმინება, ის მიზანმიმართული გეგმა, რომლითაც ჩვენ მივდივართ არჩევნებისკენ, მივდივართ ოქტომბრის არჩევნებისკენ და გამარჯვებისკენ და რა თქმა უნდა ამას არ აყვება არც ბიძინა ივანიშვილი და არც ქართული ოცნება, როგორც კოალიცია. ჩვენი მთავარი ამოცანა პირველივე დღიდან
როდესაც შემოვიდა პოლიტიკაში ბიძინა ივანიშვილი, მისი განცხადებიდან დაწყებული იყო ის, რომ ჩვენ არ მივცემთ საშუალებას სააკაშვილის პროცესები გაიყვანოს კანონიერი სივრციდან. მე მესმის თქვენ არ გსურთ ეს, არც ბიძინა ივანიშვილს არ გსურთ ეს, მაგრამ როდესაც შეხება შემოხლა იქ უკვე ადამიანური ფაქტორი ერევა. ხო მეორეს გეტყვი, ადამიანურ ფაქტორზეც გეტყვით, ბუნებრივია. ხას უსვამ რა, რომ ეს შეხვედრა დაგეგმილი იყო, როგორც ერთ-ერთი შეხვედრა, მორიგი შეხვედრა მომრჩევლებთან. ჩვენ ესე შეხვედრებს მიუხედავად დღევანდელი ცენტრისა, რა თქმა უნდა, გავაგრძელებთ ყველა სოფელში, ყველა რაიონში. ბიძინა ივანიშვილი, სხვა ლიდერები ქართული ოცნების კოალიციის ჩავლენ ყველგან და რაც მთავარია, ჩვენ ვერ გადაგვიყვანენ არამხოლოდ სამართლებრივ სივრცეზე აქ საუბარ იმ თემებიდან საუბრიდან, რაც ყველაზე უფრო აინტერესებს მოქალაქეებს. თქვენ უნდა გენახათ, როგორ შეხვდა ბიძინა ივანიშვილს და ჩვენ კოალიციას სოფელი და მომრჩევლები. Რომ მივედით, ეს იყო ძალიან გუთფილი შეხვედრა და გადავედით იმ საკითხების განხილვაზე, რომ ეს სოფელი, რომელიც ემიჯნავება და არის ოკუპირებული ტერიტორიების საზღვარზე, როგორ აქვს მიტოვებული ხელისუფლებას უნანახოთ, არც წყალია, საერთოდ უპატრონოთ აყავთ დატოვებული ეს ადამიანები და საუბრობდი სწორედ ამ თემებზე, როდესაც უცებ რამდენიმე ათეული მანქანებით მიყვანილი სწორედ ზონდერ ჯგუფები, როგორც ეძახიან მათ კარგად იცით და რომელიც გაფორმებულია სამაშველო სამსახურში, სამაშველო სამსახურის ხელმძღვანელი იქ იყო და ხელმძღვანელობდა ამ უპრეცედენტოდ კიდევ ერთხელ ვიტყვი უტიფარ აქციას ამომრჩევლების დაშინებს და რაც თავარია პოლიტიკურ პროცესს უქმნიან ბარიერებს. ეხლა ეს არ არის პირველი შემთხვევა, ეს არ არის პირველი შემთხვევა ამ გეუნებით, ზუგდიდში იყო მცდელობა ასეთი ფართომასშტაბიანი პროვოკაციის, მაგრამ ეს არ შეაშინებს არც ქართულ ოცნებას და რაც თავარია მოსახლეობას. ეს ის მოსახლეობაა მერეთის, რომელმაც გაიარა მართლა ოკუპაციის ყველაზე საშინელი დღეები, არ შეუშინდა რუსეთის ტანკებს და რა თქმა უნდა ქართული მოსახლეობა ვერიტას, როდესაც მათ ეუნებიან შეხვდი ერთ კაცს ან არ შეხვდე მეორე კაცს, ურჩიონ თუ როგორ მიიღონ გადაწყვეტილება არჩევნების დღეს და ეს ყველაფერი ბუმერანგივით დაუტრეალდება ნაციონალურ მოძრაობას. ჩვენ ასაუბრობთ ამ შემთხვევაში შიზე საუბარი იმაზე, ბოლო წუთებში მოვიდა ინფორმაცია, რომ სოფელ დოესში, სადაც დააკავეს მამაშვილი, იცით ხო, წყლის მოთხოვნის აქციაზე მოვიდათ მათაც შეხლა შემოხლა ადგილობრივი გამგებელი ზმიშვილთან, თვარუსტები და მისთვის 35 და 45 დღეა თვარუსტები ასევე უკვე მოსახლეობაა გამოსული და ითხოვენ გაარკვიონ სამართლებრივ აღდგენას. ამას გულისხმობ, მე მესმის რომ ლიდერები ცდილობენ თქვა მშვიდობა შეინარჩუნონ, მაგრამ მოსახლეობა ამ შემთხვევაში როდესაც გირტყავენ და ხედავ იმ მოსამართლობას თქვა და შიშის ფაქტორი მით უმეტეს რომ მოიხსნა, უფრო და უფრო აქტიური ხდება. უფრო მეტ ხარ შეიძლება ეს გადავიდეს ეს პოლიტიკური ლიდერი ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის თავმჯდომარე გამოდის და ახალისებს ამ ძალადობას. ეს არის ასევე ყველაზე მიუღებელი და ეს არ დარჩება პოლიტიკური პასუხისმგებლობის გარეშე, როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე ახალისებს ძალადობას და ეს განცხადება მათ ძალიან ძვირად დაუჯდებათ პოლიტიკურათაც და სამართლებრივად. მოდი ვთქვათ, დავით ბაქრაძემ გამოსახა, რომ მასშტაბებითაც არ უკვირს ის, რაც მოხდა დღეს. რა თქმა უნდა, და ეს არის ის მართლაც საბედისწერო შეცდომები, რომელსაც სააკაშვილის ხელისუფლება უშვებს, მაგრამ ჩვენ ხომ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ხალხის წინაშე. ბიძინა ივანიშვილმა აიღო პასუხისმგებლობა ქართულმა ოცნებამ, რომ ჩვენ არჩევნებამდე შვიდად მივალთ, გეგმა ზომიერად გავაგრძელებთ ყველა სოფელში, ყველა რაიონში ჩასვლას და ჩვენ ვერანაირი სამაშველო სამსახურში გაფორმებული ზონდერები ამაში ხელს ვერ შეგვიშლის. რა თქმა უნდა, უსამართლობის განცდა კიდევ უფრო იზრდება საზოგადოებაში. გაღიზიანების განცდაც კიდევ უფრო იზრდება. მაგრამ ჩვენ უნდა ვმართოთ ქართული საზოგადოების მოლოდინი, ჩვენ უნდა უთხრა და აუხსნათ ყველას, რომ მათი ამოცანა სწორედ ის არის, რომ მათი ისტერიული ნაბიჯებით ჩვენს გამოვიდეთ წონასწორობიდან. ეს არ მოხდება. ეს არის მკაფიო პოლიტიკური გადაწყვეტილება. უკვე მიდის საუბარი ამის მერე, როდესაც შეხვედრები ესე შედგა შიდა ქართლში, ჩვენ მე მქონდა პირადად შეხვედრა NDI-ს ძალიან ფართო დელეგაციასთან ხელმძღვანელობის, რომელიც ჩამოსულია ვაშინგტონიდან, ფორმირება გაუკეთეთ ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას, მათ შორის უწყებათ შორის ჯგუფს, რომელშიც ხვალ ჩვენი წარმომადგენელი დააყენებს ამ საკითხს და ჩვენ ყველა ბერკეთს ავამუშავებთ, რომ ეს უსამართლობა, ეს დიდი ძალადობა, რომელსაც ხელისუფლება ხმარობს, შეფასებული იქნას სწორედ. მე მესმის ხშირად შეკითხვები და აბსოლუტურად სამართლიანი. კი, მაგრამ არჩევნებამდე ჩვენ როგორ დავიცვათ თავი? ეხლა არის მოძალადებული უკვე გაზრდილი ეს ძალადობის ფაქტები, უნდათ გრძელვადიან დამკვირვებლების ჩამოსვლამდე დააშინონ მოსახლეობა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ეს საპირისპიროდ მოქმედებს. მოსახლეობა ჩვენ მოსახლეობასთან შეხვედრა მაინც შედგა, ჩვენ გავაგრძელებთ თითოეულ სოფელში სიარულს. ჩვენ მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს ქვეყნის წინაშე აღებული, ვიდრე ამ უპასუხისმგებლო სააკაშვილის ხელისუფლებას და ესე მივალთ გეგმა ზომიერად არჩევნებამდე. ეს არის მთავარი გზავნილი, რასაც ქართული კოალიცია დღეს უგზავნის ყველა საქართველოს. ჩვენ გამორიცხავთ, რომ პროცესები შესაძლოა უმართავი გახდეს. არ გავიყვანთ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს საკმარისი პოლიტიკური ნებაც და საკმარისი ნდობა მოსახლეობისგან, რომ ჩვენ მოგვისმინოს
და მშვიდად მივიდეთ არჩევნებამდე. კიდევ ერთხელ ვეტყვი, პროვოკაციის მიზეზი არის ორი. პირველი, რომ წონასწორობიდან გამოიყვანოს საზოგადოებას და პირველ რიგში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნება და მეორე, გადავიტანოთ დისკუსია და დიალოგი ხალხისთვის საინტერესო თემებიდან და პირდაპირ გეტყვით, ხალხს აინტერესებს ქართული კოალიციის, ჩვენი კოალიციის და ბიზნესმენების პროგრამა სოფლის მეურნეობაზე. ხალხს აინტერესებს ჯანდაცვის პროგრამა. Da, სხვადასხვაშორის ძალიან საინტერესო იყო, რომ რამდენიმე საზეპიროთი მომზადებული მოქალაქე, რომელიც მოვიდა პრეტენზიას უყენებდა ბიზინა ივანიშვილს, რომ აი თქვენ როგორ ცხოვრობს საჩხერეში ხალხი, იქ ესე კარგად ცხოვრობს ჯანდაცვით არის უზრუნველყოფილი და აქ რატო არ ხდება ეს? Ანუ წარმოიდგინეთ პარადოქსული იყო პრეტენზიას ვიყენებენ იმაზე, რომ ხელისუფლებამ რასაც ვერ გაართვა თავი და ბიზინა ივანიშვილმა თავისი გაბედული გაართვა. ხალხს არ მოწესო სხვა უკეთესად. Არა, მაგრამ აქ მე მინდა მათ უთხრა, დღეს მივმართო თქვენი ტელეეთერით, რომ სწორედ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ მათაც იგივე მომავალი აქვთ და ჩვენი საერთო მომავალი იქნება ბევრად უფრო უკეთესი, იმიტომ რომ დაბალანსებული ხელისუფლება იქნება პარლამენტში, ერთპიროვნული და ერთპარტიული მართველობა დამთავრდება და ასევე ყველა ადამიანი, რომელიც აი ესეთ უსამართლობაში მონაწილეობს, რომელიც საკუთარ თავს, საკუთარ პოსტს, საკუთარ შესაძლებლობას, რომელიც მან კანონმა მისცა, იყენებს ამ ადამიანების, მოქალაქეების წინააღმდეგ, წარსდგება მართვსაჯულების წინაშე. Არავინ არ დარჩება სამართლოს და არ გეშინიათ რომ ხელისუფლება კიდევ უფრო გასაგებია? Მიერ პასუხისგების გარეშე. Არ გეშინიათ რომ ხელისუფლება კიდევ უფრო გააძლიერებს ამას? Ამბობენ რომ უკვე აგონიისკენ მიდის, არის ეს ჩემი შეფასება არ არის, არსებობს ესეთი მოსაზრებაც, ხელისუფლება მიდის აგონიისკენ, აგონიაში მიმავალი ხელისუფლება ძალიან საშიშია. Არის საუბარი იმაზე, რომ შეიძლება მოხდეს სისხლის ზღვა და ასე შემდეგ. Რამდენად პრაქტიკულად საფრთხე ყოველთვის არსებობს, ბუნებრივია, როდესაც ესეთი უპასუხისმგებლო ლიდერი ყავს ქვეყანას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი, იმ ხელან ნდობა არსებობს საზოგადოების მხრიდან, ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ჩვენი კოალიციის მიმართ, რომ ჩვენი პოლიტიკური კურსი, რომ არის აბსოლუტურად გამართლებული და ერთადერთი სწორი ალტერნატივა, რომ ჩვენ ერთხელ და სამუდამოდ არჩევნების გზით დავიწყოთ ხელისუფლების ცვლილება. ცვლილება, რომელიც უნდა განხორციელდეს პირველად 20 წლის განმავლობაში, მას მერე, რაც დემოკრატიულად არჩეული პირველი პრეზიდენტი ძალადობით შევცვალეთ, ამ გზიდან ჩვენ ვერ გადაგვახვევინებს ვერანაირი ზონდერები და ასააკაშვილის პროვოკაციები. Და რაც თავია, ხალხს ჯერა ამისი და ამიტომაც მე დარწმუნებული ვარ, რომ გავყვება ბოლომდე, რომ სამართლებრივ სივრცეში დავტოვოთ ეს ვითარება. Ამას გარდა, თქვენ იცით რა ხდება და თქვენ წინა გადაცემაში საუბრობდით, რამ ხელა შემოტევაა და სახელისუფლებო აგრესია ბიზინა ივანიშვილის მიმართ. ყველა მხრიდან მოდის შეტევა პრაქტიკულად. Სწორედ ამ დროს უნდა ვიყოთ ერთმუშტად შეკრული მთელი საზოგადოება ბიზინა ივანიშვილის ირგვლივ. Ამ დროს გვჭირდება უფრო მეტი წინ დახედულება და სიმშვიდე. თქვენ ალბათ ნახეთ, რომ არც ერთ ლიდერს, ვინც იქ იყო, დღეს შვიდი დამოკიდებულება არ დაუკა პირიქით. ჩვენ ვცდილობდით, რომ იმ ადამიანებსაც, რომელიც საზეპიროებით იყვნენ მიმოსულები, აგვეხსნა თუ რატომ არის მათთვისაც მომავალი მნიშვნელოვანი, რომ ჩაერბან ამ პოლიტიკურ ვითარება არ იყო, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მაინც ვცდილობთ ყოველთვის, რომ ჩვენ ოპონენტებსაც კი, ასეთ ზონდერ ჯგუფებსაც კი დავანახოთ ის უკეთესი მომავალი, რომელიც საქართველოს ნამდვილად ექნება საპარლამენტო არჩევნებში ხალხის უმრავლესობის ზონდერში. ქართველები მაინც ხარე ხალხია და პრინციპში შეიძლება მოეწონოთ ლიდერები ცოტა რომ გაცხრდნენ კი. ბატონო, მაგრამ სიცხარემ და უცფათებმა გადაწყვეტილებამ რა შედეგი მოიტანა ქართული ბოლო თუნდაც 20 წლის ისტორიის განმავლობაში ჩვენ ნახეთ. ჩვენ უნდა ჭკუა ვისწავლოთ, გამოვიტანოთ სწორი დასკვნები ჩვენი წარსულიდან და ამიტომაც ერთადერთი გზა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს არის დავტოვოთ ყველაფერი სამართლებრივ სივრცეში, არ მივცეთ პროვოკაციებზე წამოგების საშუალება საკუთარ თავს და არჩევნების დღეს შევცვალოთ ეს ხელისუფლება და მოვიყვანოთ ხალხის უმრავლესობა პარლამენტში. ანუ ქართული ოცნება მშვიდად გააგრძელებს თავის აბსოლუტურად ყველა სოფელში ჩავართ, ყველა მოქალაქეს შევხვდებით და ვაჩვენებთ თუ როგორ გაუმჯობესდება მათი ცხოვრება. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი ალასანია იყო ჩვენი სტუმარი. გადავდივართ შემდეგში თემაზე. საქართველოს პარლამენტში დღეს ოფიციალურად იქნა ინიცირებული საკანონმდებლო ცვლილებები, რომლებიც მაუწყებელთა სავალდებულო ტრანზიტს, ეგრეთ წოდებულ must carry-ის წესის შემოღებას ითვალისწინებს. თუმცა პროექტი, რომელიც პარლამენტმა ახლოს რიგარე შეხვედრაზე უნდა განიხილოს, მნიშვნელოვნად განსხვავდება ვარიანტისგან, რომლის მიღებასაც ქართული კანონმდებლებისგან კამპანია ეშენგეხება წევრი სამოქალაქო და მედია ორგანიზაციები ითხოვდნენ. განსხვავებებისა და გამომდინარე შედეგების შესახებ მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი. Reklamış şimdilik.
დღეიდან საქართველოს პარლამენტი ოფიციალურად განიხილავს საკანონმდებლო ცვლილებებს, რომლებიც მაუწყებელთა სავალდებულო ტრანზიტის, ეგრეთ წოდებული must carry-ის წესის შემოღებას ითვალისწინებს. Თუმცა უმრავლესობის დეპუტატების, პალიკო კუბლაშვილისა და ნუგზარ წიკლაურის მომზადებული პროექტი მნიშვნელოვნად განსხვავდება ვარიანტისგან, რომლის მიღებასაც პარლამენტისგან კამპანია ეშენ გეხებას წევრი ორგანიზაციები ითხოვდნენ. Ყველაზე მთავარი ცვლილება must carry-ის მოქმედების ვადებსა და გავრცელების არეალს ეხება. Პროექტის მიხედვით სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ ორი თვის განმავლობაში არჩევნების გამოცხადების შესახებ საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებული ლების ძალაში შესვლიდან არჩევნების დღემდე იმოქმედებს და ამასთან საკაბელო ოპერატორებმა მომხარებლისთვის შეთავაზებულ პაკეტში უნდა განათავსონ მათი მომსახურების მიწოდების ზონაში ლიცენზირებული საერთო მაუწყებლები. განსხვავების პრაქტიკულ არსზე მატრიცაში საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ეკა გიგაური და ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი ნინო ჯანგირაშვილი. საღამშვიდობისა. გამართ შეიძლება ითქვას, რომ გამართლდა ეჭვი, რომ პარლამენტი რაღაცა მაქინაციას ჩაატარებდა და მაინც must carry, რომელიც დავით ბაქრაძემ ასე დიცულოვნად დაგვირდა, მიიღებდა მახინჯ ფორმებს. ესეა თუ არა? ეს ის must carry არ არის, რაც ჩვენ გვინდა. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში დაგეთანხმებით ნაწილობრივ, მართლაც ესეა, ჩვენი მოთხოვნა იყო აბსოლუტურად სხვა. ჩვენ გვინდოდა, რომ მასკერის პრინციპები დანერგილიყო საქართველოში წლების განმავლობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ განვიხილავდით იმის შესაძლებლობასაც, რომ რაღაცა პრინციპები გადაიხედებოდა გარკვეული პერიოდის შემდეგ, თუმცა რა თქმა უნდა, არ გულისხმობდით ორ თვეს და ვფიქრობ, რომ ზუსტად ეს ორი თვე იქნება პრობლემატური, რადგანაც მასკერის პრინციპი იქნება მხოლოდ მხოლოდ არჩევნების დღემდე. ამის შემდეგ უკვე მოსახლეობას აღარ ექნება საშუალება, რომ მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია. საქართველოში, როგორც წესი, არჩევნებთან დაკავშირებით ყველაზე საინტერესო პროცესი არჩევნების დღის შემდეგ იწყება ხოლმე. შეიძლება ესე ითქვას, ნინო? კი ბატონო, ერთი. ზუსტად 19 დღეს ანუ შედეგები გამოცხადდება, თუ 20 დღე არის ყველაზე საინტერესო პერიოდი. რა თქმა უნდა, ერთი მასკერისთან დაკავშირებით მე ვხედავ რამდენიმე პრობლემას. ერთი არის ის, რომ ეს არის მხოლოდ ორი თვით და რაღაცა დაუყოვნებლივ ამოიღებენ სავარაუდოდ არჩევნების შემდეგ და მეორე ის, რომ მე პირადად შეიძლება ჩემ სუბიექტურ პრობლემაზე და დამოკიდებულებაზე ვისაუბრო, აქამდე არ ვაწუხებდი არავის ამ თემაზე საუბრით. მე პირადად ანუ კავკასია თვლის, რომ ეს მასკერი მას საერთოდ არ ეხება. და ხო გავთვალისწინებთ, რომ ზონებში აქვთ ხოლმე ვალდებულება, თქვენ როგორც თბილისში ვრცელდებოდით, ისე და ბატონო, ანუ არა მხოლოდ კავკასიას, არამედ სხვებსაც არ ეხება, ანუ საეთერო მაუწყებლებს გულისხმობ და ის პრინციპი, რისთვისაც ჩემთვის ძვირფასი იყო მაგალითად მასკერი, პრაქტიკულად არ განხორციელდება. ანუ მისი თქმა მინდა, არც ერთ ტელეკომპანიას თუ არ ჩავთვლით რამოდენიმე გამონაკლის იმ ზონაში, სადაც ისინი საეთერო მაუწყებლობას ეწევიან საკაბელებთან, არ აქვთ ხოლმე პრობლემა. რამოდენიმე გამონაკლისია, თუ არ ვხედავთ რეალეთთან დაკავშირებით და TV25-თან დაკავშირებით, მათ აქვთ პრობლემა ცალკეულ საკაბელო კომპანიებთან. ჩვენ მაგალითად, ჩვენი გავრცელების არეალში ყველა საკაბელო კომპანია ქრთავს და დიდი მადლობა პავლე კუბლაშვილს, ისედაც არ მაქვს მათთან პრობლემა, იმიტომ რომ ეს როგორც წესი აზრს მოკლებულია, ვინაიდან როცა ადამიანი შეუძლია ჩვეულებრივი ანტენით დაიჭიროს ესა თუ ის არხი, აზრი არ აქვს მის ამოგდებას პაკეტიდან, ვინაიდან მაინც დაიჭერს მომხმარებელი, უბრალოდ მას აწვალებ და უბრალოდ ზედმეტად შეგაგინებს, ხო? ამ დაბლოკვის მთელი არსი ის არის, რომ ვიღაცას ხელმისაწვდომობა შეუზღუდო. ასეთ შემთხვევაში არ გამოდის ხოლმე. მაშინ საერთოდ რა აზრი ქონდა ამ მასკერის, თუ ის გავრცელდებოდა ჩემი მაუწყებლობის ზონაზე, ხო? ჩემთვის არანაირი აზრი არ ქონდა. არანაირი ლოგიკა არ ქონდა. კი ბატონო, მაესტროსთვის და მეცხრე არხისთვის ქონდა გარკვეული აზრი, თუმცა კიდევ ერთი საკითხია, ბევრი საკითხისგან შედგება ეს თემა. აი ეს ორი თვე არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო. ვადა ორი თვე. როგორ მოხდება ეს ყველაფერი, ხო? საკაბელო კომპანიები, რომლებიც ამ ხელისუფლებას დამუშავებული ყავს აბსოლუტურად წლების განმავლობაში და სუზეპირად იციან, რომელი საკაბელოს დამფუძნებელი ვინ არის, შვილი ვინ ყავს, ბებია ვინ ყავს, ბაბუა ვინ ყავს, რომ მათზე მოახდინონ ზეწოლა და წლების მანძილზე ეს ხორციელდებოდა. როგორ ფიქრობთ, ხა ისინი უბრალოდ ადგებიან და ჩართავენ კავკასიას და მაესტროს და მეცხრე არს? არ მოხდება ესე. იქ მოხდება, თუ კანონში ძალიან ზუსტად არ გაიწერა ყველა პროცედურა, მას მოხდება ვაჭრობა. შეიძლება ამ ორმაცემ გაიაროს საერთოდ ვაჭრობაში, იცი რა, მე ეს არ შემიძლია, ის შემიძლია, მით უმეტეს სანქციები არ არის მკაცრი და დაივის ეს პერიოდი ისე, რომ არაფერი არ შეიცვლება. არის დათქმა, ტექნიკური შესაძლებლობა, ანუ უნდა მოქონდეს ტექნიკური
საშუალება ან თავისუფალი რესურსი. Ara, ეს დათქმაა პრაქტიკულად და მეორე რაზეც ნინოსაუბრობს. Არ არის განსაზღვრული იმ შემთხვევაში თუ კი საკანონო მაუწყებელი უარს იტყვის ამის გატარებაზე, რა ტიპის სანქციები და ამაზე არ არის საუბარი, ეს არ არის ბოლო ვარიანტი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, ბოლო ვარიანტი, რომელიც დარეგისტრირდა ბიუროს ხდომაზე, ამ ვარიანტში არ წერია, რომ რაღაც ტექნიკური საშუალება უნდა ჰქონდეს საკანონო არის რა გამოვასაბოლოოთ, ხო? თუმცა ჩვენ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ასევე კანონში გაიწეროს სანქციების ნაწილი, ანუ რა სანქციები დაწესდება იმ საკაბელო ოპერატორებისთვის, რომლებიც უარს განაცხადებენ ეგრეთ წოდებულ სიგნალის გატარებაზე და ასე შემდეგ ჩვენთვის და ტიპის სასჯელი უნდა იყოს. თუ კი სასჯელი იქნება რაღაც ადმინისტრაციული ზომა, იქნება თქო 500 ლარიანი, 1000 ლარიანი, ნუ 2000 ლარიანი ჯარი. ისა ჩამოხრჩობა ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, იქნება ისეთი სასჯელი, რასაც კანონმდებლობა ითვალისწინებს და ხა მე ობიექტურობიდან გამოვიდეთ, ხა მართლა ძალიან ჩვენი სუბიექტური პოზიციიდან ხო ვერ ვისაუბრებთ, არა, მე არც არ მომხრე, რომ რაღაცა ისეთი საოცარი სანქციები დაეკისროთ ამ ადამიანებს. Потому что аналогичные санкции намдуват უნდა იყოს და აუცილებელია, ну, რაღაც ყველაფერი არის შესაძლებელი, განსაკუთრებით თუ კი რადგანაც მართველი გუნდი ყველაზე დიდ აქცენტს ეხო წინა საარჩევნო პერიოდზე აკეთებს, მაშინ ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ძალიან მკაცრი სანქციები უნდა იყოს და მეორე რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იყოს პროცედურები გაწერილი. ანუ ჩვენ სანამ სტუდიაში შემოვიდოდით, ამაზეც საუბრობდით, რომ შეიძლება ეს პროცედურა იმდენი ხნით გაიწელოს, რომ ანუ საკაბელოს და ტელეკომპანიის ურთიერთობა რომ შეიძლება ეს ორი თვის განმავლობაში სულაც ვერ მოხდეს ამ ტელევიზიის ჩართვა. ქიდან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ თვითონ ეს ურთიერთობაც გაიწეროს საკაბელოსა და ტელევიზიას შორის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი ამიტომ უყურებ მე სკეპტიკურად ამ საკითხს, იმიტომ რომ ვერ ჩაიწერება ნუ ხა ფიზიკურად რაღაცა საოცარი სანქციები, ჩაულებრივად მაუწყებლობის შესახებ და ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონით რაც არის გათვალისწინებული, ის სანქციები იქნება სავარაუდოდ, რასაც ჭირდება საკმაოდ ხანგრძლივი ადმინისტრირება, ეხლა უნდა მიმართოს. უნდა მიმართოს, დაუშვათ მე 9 ახმა თუ არ ჩართავს ან კავკასია თქვათ მარეგულირებელ კომისიას, მას ერთი თვის ვადაქვს, უსწორად მახსოვს. განხილვისთვის და აი ესე განხილვა განხილვებში გაევლის ეს ყველაფერი, ან რის თქმა მინდა? ჩვენ ვერაფერი ვერ მივიღეთ. რის თქმა მინდა? არა, ვერაფერი ვერ მივიღეთ, ასე ვერ ვიტყოდი, მაგრამ იცით რა არის? ძალიან მოკლედ ვიტყვი ჩემს მთავარ სათქმელს. თუ არ იქნა პოლიტიკური ნება, რეალური პოლიტიკური ნება, ეს მასკერიც შეიძლება დარჩეს აბსოლუტურად ჰაერში გამოკიდებულ თემად და რეალურად მართლაც ვერაფერი ვერ მივიღოთ. და მე მინდა აუცილებლად ვისაუბრო იმაზე, რაზეც ხშირად საუბრობენ ხოლმე, რომ ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკება და ჩვენ ვერ ჩავერევით ბიზნესში და თქვენ თვითონ დაარეგულირეთ და ასე შემდეგ. არანაირი მასკერი ჩვენ არ დაგჭირდებოდა და არ იქნებოდა ამის საჭიროება, პრობლემა არ იქნებოდა, რომ არა ზუსტადაც ხელისუფლების ჩარევა. ანუ ხელისუფლება არ გვაცლის ორ პირს შორის მოლაპარაკებას და მასშივე ჩდება ხოლმე მესამე სოდის წარმომადგენელი, კუდის წარმომადგენელი, ადგილობრივი გამგეობის თანამშრომელი ან ვინმე, ვინც იმ საკაბელოს ზუსტად ვიცი წლების მანძილზე როგორ ახორცელებენ ამ ხალხზე ზეწოლას. მაგალითად, საკაბელო ტელევიზიები მოდიოდნენ წლების მანძილზე ჩვენთან რიგრიგობით და გვეუბნებოდნენ, რომ ჩვენს რაიონში ძალიან აინტერესებს კავკასიის ყურება. თუ შეიძლება მოგვაწოდეთ სიგნალი, ჩვენ ვაწვდით სიგნალს, უზრუნველყოფთ როგორ შეგვეძლო ტექნიკურად და ასე შემდეგ. და ერთ კვირაშეს ადამიანები იღებდნენ კავკასიის თავის პაკეტიდან. ასე მოხდა ახმეტაში, ასე მოხდა ბათუმში, ასე მოხდა ქუთაისში და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ეს არის სპეკულაცია და ფარისევლობა იმაზე საუბარი, რაზეც ხელს საუბრობს ხომ, რომ ეს არის ორ პირს შორის მოლაპარაკება. რეალურად პრობლემა ხო ის არის, რომ თანამედროვე საქართველოში 21 საუკუნეში კომპანიებს უნდა მიეცეთ საშუალება, რომ გააფართოვონ თავისი მაუწყებლობა, განვითარდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, მოდი. ტექნიკური პრობლემები იძლევა ამის საშუალებას, ხო? მაგრამ გულისხმობს გარკვეულწილად ხელისუფლების ჩარევას, კერძო ბიზნესში. და თავისი არსი. თეორიულ ამბავში. თუმცა ამის სპეკულირებას ზემოთ ადგილზე არ დავიწყებდი, იმიტომ რომ ზუსტად ვიცი, საკაბელო კომპანიების უმრავლესობა რეგიონებში არის ძალიან მოტივირებული, ძალიან მონდომებული, რომ თავის პაკეტში ჩართოს მაესტროც მეცხრე ხის და კავკასიაში. ამ შემთხვევაში ეს ხორჯობა ხელისუფლებას მიიღო მასკერი, ზუსტად ესეთი ტიპი ბრალდებების თავიდან ასაცილებლად. მე ვფიქრობ, რომ კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ეს მონგებიანია, იმიტომ რომ ვეღარავინ ვეღარ იტყვის, რომ ხელისუფლება ერევა, ნინო ვეღარ იტყვის, რომ სოდი მიდის იქ, მეც ვერ ვიტყვი, მე ვეთანხმები ნინოს აბსოლუტურად. ყველამ კარგად ვიცით, იმიტომ რომ მეც ყავს მეგობრები საკაბელო ოპერატორებში, მეცხრეებთან დაკავშირებით მოთქონდა თავიდან ძალიან დიდი სურვილი. მე მითხრეს პირადად რომ გვინდა და შემდეგ მითხრეს რომ იცი რა. რა რომ არ იყოს ზეწოლა და უშოთ მე ხრახი ვერ მოილაპარაკებდა საკაბელო კომპანიებთან, ბოლო-ბოლო თქვენი კომერციული ინტერესია რომ ფართოდ გავრცელდეთ. თქვენ შეგეძლოთ რაღაცა ისეთი თანხები ბოლო-ბოლო თანხას გადაუხდიდით, ხო? ამას ხო კანონი არ გძალავს. ხო, თავდაპირველად თუ
თუნდაც არქის პრომოუტინგისთვის ეს თქვენ ბიუჯეტში ჩადებით ამას და გააკეთებით ხო თქვენს ინტერესშია. უბრალოდ აქ საუბარიც და მათი კომერციული ინტერესიც იქნებოდა. ყველაფერს თავი გავანებოთ, მაგრამ ნუ ორ პირს შორის მოლაპარაკება საქართველოს არის გამორიცხული. ყოველთვის ჩვენს გვერდით არის მესამე, ჩვენი ხელისუფლება. ეგ რა არის? მოდი დაუბრუნდეთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ რეალურად ამ პროექტით საბოლოო ჯამში მოდი რამდენი პრობლემაა. ორთვიანი ვადა. არჩევნების დღეს ყველაფერი შეწყდება. ყველაფერი შეწყდება და მოსახლეობას არ ექნება საშუალება არჩევნების დღეს და ამ დღის შემდეგ, მათ შორის იმ დღეს, როდესაც გამოცხადდება საბოლოო შედეგები, რომ მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია. ეს ერთი. მეორე პრობლემა გვაქვს ის, რომ პრინციპში მათ შეუძლიათ უარი გვითხრან და ამისათვის სანქცია თუ არ იქნება რაღაც სერიოზული, ექნება 500 ლარიანი სანქცია, ხარდი ახლა 500 ლარი დინოს მოსაზრება. ანუ აუცილებელი არის, რა თქმა უნდა, რომ სანქციები გაიწეროს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ნინოს პრობლემა. ნინო რატომღაც შეზღუდეს, რომ მხოლოდ თბილისში გავრცელდეს, ნინო პრაშოში, კავკასია გავრცელდეს მარტო თბილისში, ხო? ანუ ისევ იგივე. არა მარტო კავკასიაზე აქ ლაპარაკი, აქ საუბარი არის ძალიან ბევრ თქვა რეგიონულ მაუწყებლობებზე, რომლებიც ჩაკეტეს თავის რეგიონებში, მას არაძლებენ საშუალებას. ძალიან საინტერესო იქნება თქო გურიის ტელევიზიის, ან იმერეთის ტელევიზიის ყურება. რატომ არა? Ну, ეს არის კავშირში ჩვენს ლიცენზირების სისტემასთან, ზოგადად ის ისეთ დასახვეწი არის ქვეყანაში, ის რომ გარკვეულ რეგიონებთან არის მიბმული. არა, მე მაინტერესებს რა მივიღეთ საბოლოო ჯამში, მაშინ რა ჩვენ მივიღეთ. იცით რა არის, ჩვენთან ლიცენზირების სისტემა არ არის ესეთი მწყობრი და არ არის ყველაფერი ესე გარკვეული. კანონში ძალიან ბევრი ხვრელია, რასაც ძალიან კარგად იყენებენ ხელისუფლების მაუწყებლები. თქვენ იცით რეალტივი რითი მაუწყებლობს? ფოთში დაძინებული ლიცენზია გააცოცხლეს და მისცეს რეალტივის. იცით ეს რა პერიოდი იყო, როდესაც ლიცენზიების გაცემა იყო შეწყვეტილი? და აი მაესტროს რო უქმნიდნენ პრობლემას და არ უნდოდათ, რომ ხა გაეცათ ლიცენზია და აელაპარაკებინათ ხები. ამიტომ რაღაცა ლიცენზია ფოთში გამოძებნეს და იმ ლიცენზიით მოაწყობლოს დღემდე რეალტივი თბილისში და სხვადასხვა საკაბელოებში, ხო? ანუ ესე არ არის, ხა მეც დამისვა დღეს ერთ-ერთი გაზეთ ჟურნალისტმა ეგეთი კითხვა, რომ რა ნუ თუ ხა შენ დაეტიო შენს რეგიონში, რა გინდა უკაცო სხვა რეგიონებში, რა პრობლემაა ესო ამას თუ გიშლიან. პრობლემა ზუსტად ეს არის. მე ხო არ ვითხოვ სახელმწიფო რესურსს, არც სიხშირეს ვითხოვ, არაფერს. მე ვითხოვ, რომ მომცეს საშუალება, რომ გავფართოვდე ჩემი მაუწყებლობის ზონის მიღმა. ისეც გავფართოვდებოდი, რომ არ იყოს ხელისუფლების ზეწოლა და საერთოდ არ დამჭირდებოდა პავლე კუბლაშვილის დახმარება ამაში. მაგრამ იმის დასტურად, რომ ხელისუფლებამ აი გვითხრას რა, რომ აი მე არ ვარ კი ბატონო წინააღმდეგი და აი მასთქერი. საერთოდ არ დამჭირდება არავინ, ჩამოვივლი ერთ დღეს ყველა საკაბელოს და დავდებ კონტრაქტებს. ეს ხალხი ამ პირდაპირ გეუბნებით, ამ ხალხს მხოლოდ გაუხარდება ამ კანონის მიღება. დღეს იმითი სპეკულირებენ, რომ აი საკაბელოებს არ ექნება ტექნიკური საშუალება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოღონდ მათ მიცენ ვალდებულება, ოღონდ დააკისრონ, რომ ჩართონ მაესტრო მეცხრე ხთა კავკასიაში, ისინი სიხარულით გააკეთებენ ამას, იმიტომ რომ მათ გაეზდებათ აბონენტების რაოდენობა, უფრო მოტივირებული იქნება ხალხი, რომ გახდნენ მათი აბონენტები. არა, ამაში გეთანხმებით, ამაზე ჩვენ საუბრობდით, ჩვენ საუბრობდით და არა, მე ძალიან უარყოფითად არ შევხედავდი ამას ზოგადად. კარგი არის ალბათ ის, რომ ჩვენ რომ რაღაცა დათმობაზე წავიდა ხელისუფლება. ხო, თავის დროზე ჩვენ როდესაც დავიწყეთ ეს კამპანია, თავის დროზე როდესაც დავიწყეთ ჩვენ ეს კამპანია, ხო, მაშინ აი არავის არ ჯეროდა, რომ რაღაცა დათმობაზე ხელისუფლება წავა. ეხლა რაღაც პრინციპები ანუ გაიზიარეს, დაიწყო დიალოგი, რაც არის კარგი პრინციპში. არ ვიცი ეხლა როგორ მიიღებენ თუ არა საბოლოოდ ჩვენს წინადადებებს, მაგრამ მე უფრო პოზიტიურად უყურებ. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა ანუ ორ თვეზე არ შეწყდება ეს ყველაფერი და თვეების რაოდენობას გავზდით. მე ყოველ შემთხვევაში ესეთი იმედი მაქვს და ნუ იმედი თუნდა ვიყოთ. ხო, რაც შეეხება ქალბატონ ნინორაზეც საუბრობ, რა თქმა უნდა ეს არის ძალიან დიდი პრობლემა და ჩვენ ეს საკითხი დავაყენეთ კიდევაც კუბლაშვილთან და ვთქვით, რომ კავკასიას განსაკუთრებული რეჟიმი აქვს და კავკასიას ის პრობლემა უნდა გადაწყდეს. ამასთან დაკავშირებითაც ჩვენ კიდევ ერთხელ გავაგრძელებთ საუბარს და ყველანაირად შევეცდებით, რომ მათი ინტერესები იყოს გათვალისწინებული. ხო, რაც მივიღეთ, შეგროვებას მაინც ჯერჯერობით იქ არის. რაც შეეხება რა მივიღეთ, ნუ კიდევ ერთხელ გეტყოდით რა, რომ რა თქმა უნდა გაიწეროს სანქციების ნაწილი, რა თქმა უნდა გაიწეროს პროცედურების ნაწილი. მე უბრალოდ რჩევას მივცემდი თქვენ ტელეკომპანიას და მაესტროს, რომ დაიწყოს უკვე მუშაობა საკაბელოებთან, რომ რაღაცნაირად პრობლემები აღარ შეიქმნას და წინასწარ გავაგებინოთ მართველ გუნდს, რომ რაღაცა პრობლემები იქნება და წინასაარჩევნო პერიოდში ისინი ვერ ჩაერთვებიან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში თქვენი დახმარება ჩვენ დაგვჭირდება იმისთვის, რომ ვიცოდეთ რა პრობლემები არსებობს. მე მგონია, რომ ჯერჯერობით ანუ
uarqopit is, ratkma unda amase aqs, magram dadebiti is aris da chven es agnishnet kideva chvens press konferentsiaze rom is rom ekhla mastkerize uke saubari daiqo da ragatsa sakhit chven gvaqs es aris zalyan mishnelovani. Ratkma unda kidev ertkhel vitqodi es ori tvi aris zalyan problematuri da me vfikrop rom es gaghizianebas upro gamoitsos mosakhleobashi rom archevnebis dghemde ikneba es mastkeris regulatsia da shemdeg gaitisheba i martlats tsarmoudgeneli fakti moxteba rodesats ადამიანებს ექნებათ სხვადასხვა წყაროები ინფორმაციის და უცბად ყველაფერი გაწყდება, ხო? ეს იქნება ძალიან პრობლემატური, მე ესე მგონია. მეც მინდა ვთქვა, რომ დადებითი, რა თქმა უნდა, არის ამ პროცესში, თუნდაც ის რომ მართლაც თუ მოახერხეთ რომ ჩავერთეთ რეგიონულ საკაბელო ტელევიზიებში, მე ხა კავკასიის პრობლემაზე ვსაუბრობ რეალურად, მაგრამ ეს პრობლემაც მოგვარებადია, ხა ნამდვილად თუ დამჭირდა წყალქვეშა ნავის მართვასთვის სწავლი და როგორღაც თანამგზავრზე მოვახერხებ ჩვენ გასვლას თუ მიიღეს მასკერი თუნდაც ამ ფორმით და დავინახეთ რომ ხელისუფლების ნება ჩვენზე არ ცალდება, ჩვენ მოვექცევით ამ ზოლში, როგორღაც მოვახერხებთ ამას, თუ ეს ხალხი დაინახავს ამ თვეების განმავლობაში რომ აი დაემატა სამი არხი, რომელიც აჩვენებს რეალურ ობიექტურ სურათს მიმდინარე მოვლენების, ხო? შემდეგ ცოტა არ იყოს გართულდება ესე უცბად ყოველას გამორთვა, იქ უკვე ნამდვილად გამოჩნდება ხელისუფლების ხელი, იმიტომ რომ სავალდებულო არის არჩევნებამ დე, მაგრამ სავალდებულო ხო არ არის რომ არჩევნების მერე გამორთო. ანუ ეს არის უკვე იმათი კეთილი ნება და რაღაცა უკვე ჩვენი შეთანხმების საკითხი, ხო? თუ ერთ დღეს ადგა ყველა საკაბელო და გამორთო კავკასია მაესტრო და მეცხრე არხი, ხო? იქ ავტომატურად გამოჩნდება რომ ეს არის ერთი დირიჟორის ხელი, ხელისუფლების ჩარევა და შემდეგ რა თქმა უნდა კიდევ ახალი ეტაპი მოგვიწევს ბრძოლის, რა თქმა უნდა, ხა ერთ დღეში არავინ არაფერს არ გვაჩუქებს და უნდა მოვიპოვოთ თანდათანობით. ძალიან დიდი მადლობა ნინო ჯანგირაშვილი, ეგ იგი გაურიკონ ჩვენი სტუმრები გადაცემის შემდეგ ნაწილში წამების ფაქტები საქართველოში, წამების მსხვილთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღე ჩვენს ქვეყანაში ერთდროულად რამდენიმე საპროტესტო აქციით აღინიშნა. მატრიეცაში ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლის აღმასრულებელი დირექტორი ნაზი ჯანიზაშვილი. რეკლამის შემდეგ. ივნისი წამების მსხვილთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღეა. საქართველოში ეს დღე რამდენიმე საპროტესტო აქციით აღინიშნა. არასამთავრობო ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლმა აქცია პარლამენტის წინ გამართა. ორგანიზაციის წარმომადგენელთა განცხადებით ადამიანის წამების კუთხით დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში საგანგაშოა. სახალხო დამცველის ყოველწლიურ ანგარიში პატიმრების წამების ფაქტებს 200 გვერდი ეთმობა, აქედან 55 გვერდი მათი სიკვდილიანობის კონკრეტული ფაქტების ასახვაა. 2011 წელს ციხეში სულ 140 პატიმარი გარდაიცვალა. გარდაცვლილთა 40% სხეულზე დაზიანებები აღინიშნებოდა. მატრიცაში ორგანიზაცია კონსტიტუციის 42 მუხლის აღმასრულებელი დირექტორი ნაზი ჯანიზაშვილი. საღამოშიდობის ენაზე. მოგესალმებით. ძალიან რთულ თემაზე სასაუბროთ ვართ, მაგრამ მაინც მადლობას გიხდით რომ მოგზაინთ. ესე ძიმე არის მდგომარეობა საქართველოში წამების ხრივ. დიახ, სამწუხაროდ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ის, რომ არა ადამიანური მოპყრობის ფაქტები არის ძალიან ხშირი საქართველოში, განსაკუთრებით პატიმართა მიმართ. ამ მხრივ ბუნებრივი მდგომარეობა ძალიან ძიმეა და ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევებს აქვს ადგილი ძალიან ხშირი. ეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ქსნის მე-15 კოლონიაში დაახლოებით 638-მა თუ ორსტევით ორი სხვა არმერმა პატიმარმა კოლექტიური წერილით მიმართა სახალხო დამცველს. ანუ კოლექტიური წამების ფაქტები გვაქვს პრაქტიკულად. დიახ, ეს წერილი და ინიციატივა პატიმრების მხრიდან, რომელიც ამ შემთხვევაში გამოიხატა ომბუდსმენისად მიმართვით, არის ძალიან კარგი, ვინაიდან უფრო მეტად იძლევა საშუალებას იმისა, რომ დაფიქსირდეს ტენდენციები ამ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ჩვენი ორგანიზაცია ყოველდღიურად ღებულობს ინდივიდუალურ წერილებს საპატიმრო დაწესებულებიდან სხვადასხვა საკითხის დარღვევებზე. ძალიან ხშირია, როდესაც საუბრობენ ისინი, რომ მათ სხეულზე აღენიშნებოდათ მაგალითად დაზიანებები, ისე შევიდნენ საპატიმრო დაწესებულებაში, თუმცა მის ამ ფაქტზე რეაგირება არანაირი არ ყოფილა სახელმწიფოს მხრიდან. ასევე ძალიან ხშირია, როდესაც საუბრობენ ისინი ჯანმრთელობის მდგომარეობაზე და ამის სამედიცინო დასკვნები არსებობს არაერთი, როდესაც პატიმრები ყოფებიან ძალიან ცუდ ჯანმრთელობის მდგომარეობაში. მაგრამ სახელმწიფო მხრიდან რეაგირება ასეთ შემთხვევებში, ხშირ შემთხვევაში ხდება ძალიან დაბალი ხარისხით, ასე ვთქვათ, არა ადეკვატური მკურნალობის გათვალისწინებით, შესაბამისად ეს პრობლემებს ქმნის და არა ადამიანური მოპყრობის მსხვერპლები ხდებიან პატიმრები ციხეებში.
Bevri ya zaten tipak da, bagetet lizgam, tlemende lizgam olur başı, eksit lizgam olur başı, randevni mimartma mı yeret koy? Diğ, çünkü etmiş kalıntı burada tıbbılat mimart web, şirketliyat, aysız, anmayı dinliyor, şöyle bir kaşı orası amit verilir, mavidiz kanun prometi. Magram erti ramurat mı dağlı düşünüyorum şu tıbbı şarist istiyorum. Sakar tolaşı samt uçarı da, arasam tarıp organizasyon psikiyatri psi monitoringiz kan kurtçeli bir şeysatıl bağır akut. Ramdeni mezalisti, narsebab da sabço monitoringiz sabço rodesat. Tuhaf tabi aşırı gibi da olsa artık evrilsin, arasam farklı bir organizasyon biz aramadık ne bilsin, da matne bismiyor duruşa zlos, ya suliğin tıkaşı da iradat şey kudrodan, bat imars muhesmiyat misi, zuhili asevt kuat, çayt arabinat garb evlilik leva monitoringi, bat imars temt komar evi şesahe, bunu masat mıra sajara da gamı idadlen, da gan xibli sakan ixte bu da istemebi, esik otalın garbi inisiyatif, es prensident isabu, gadat kuat ile bisabsul zayi koşakunelik, anonite saregulur tebada, da esik Zalen argi sakmiyana basit kocuk adet monitoringi sarsebaba vinaydan şesatılabba iqo emisaro arsebobdi sakartveloshi garkveuli alternativuli sabjo ra itos ezeti tipis sabjoebis dakhulas mes makhsos ezeti sabjo sasero ram gamoiqvia fikrobt rom mdgomareobas ikhebshi uaresteba da khelisuflebas tilobs ragatsis damalba me ramdenadats maqs informatsia igegmeboda rom konkretul datesebulebasi sasjelakhsulobi datesebulebashi shekhneli qon konkretuli monitoringis sabjos magvari instituti tumtsa მსგავსი რამგან ხორციელებული რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია და ჩვენი ორგანიზაცია შეხვათაშორის წევრი იყო მაშინ ამ საბჭოსი და ძალიან ისე ხშირად უგვიწევდა ჩვენს წარმომადგენელს ხშირად უწევდა მონიტორინგის განხორციელება იწევს ალბათ ის რომ უფრო დახურული ხდება ინფორმაცია პატიმ საპატიმრო დაწესებულებებში არსებული მდგომარეობის შესახებ აქ შემიძლია ვთქვა რომ ჩვენ ორგანიზაციას როგორც არასამთავრობო ორგანიზაციას ხელი მიგვიწოდება ინფორმაციას რომელიც პატიმართა კორესპონდენციის მეშვეობით შემოდის როდესაც ხვდებით მათ საადვოკატო მსახურების გაწევისას და თუ კი რაიმე საკითხი ხდება სხვა მათგან. მანაირად ჩვენ არანაირი ხელმისაწვდომობა პატიმრებთან არ გვაქვს თუ არ გამოვწერეთ ორდერი საადვოკატო ორდერს გულისხმობ შემთხვევაში და ისე არ შევედით ციხეში სხვანაირი ფუნქცია ჩვენ არ გაგვაჩნია და ფიზიკურად ვერ განვახორციელებთ მონიტორინგს. ამიტომ ძალიან მიჭირს სტატისტიკებზე საუბარი ზოგადად რაფონია მე მხოლოდ შემიძლია ვისაუბრო იმაზე ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე რა მდგომარეობაა და აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე მაგალითად ყველაზე მეტად შეიძლება ესე ითქვას წამების რა ტიპი არის გავრცელებული არა ადამიანური მოპრობის არა სათანადო მოპრობის რაზე არის რაზე ვსაუბრობთ აქ ხა წამება ჩვენ არ უნდა წარმოვიდგინოთ ეს არის შუა საუკუნოვანი ისტორია როდესაც რაღაც ჯაჭვით აბავდნენ ხალხს კედლებზე და ხელი შანთით წვადდნენ ხო ხა ამაზე არ არის ამ შემთხვევაში საუბარი დიახ ალბათ საინტერესო იქნება მაყურებლისთვის ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით რომ ევროპის სასამართლომ დღემდე რა გადაწყვეტილებებს გამოიტანა საქართველოს აღდეგ პირველ ადგილზე 24%-ის გადაწყვეტილებებს შორის არის უშუალოდ არა ადამიანური მოპყრობა ანუ გულისხმობ ევროკონვენციის მესამე მუხლით დარღვევას ეს არის ყველაზე დიდი რაოდენობის დარღვევა ასე ვთქვათ ევროსასამართლოში რომელიც საქართველოს მხრიდან იქნა ჩადენილი ჩვენი მოქალაქეების მიმართ და რაც დადგინდა ეს არის რამდენი წლის სტატისტიკა საქართველოს რაც ევროსასამართლო ფუნქცია რაც ევროკონვენცია არის რატიფიცირებული საქართველოს მიერ ამ პერიოდში არის 57 გადაწყვეტილება გამოსული და აქედან 24% არის სწორედ ის გადაწყვეტილების რაოდენობის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი რომელიც უშუალოდ უკავშირდება წამებას არა ადამიანურ მოპყრობის კონტექსტში ამ შემთხვევაში მე ხაზი გავუსვა იმას რომ ევროსასამართლოს გადაწყვეტილებებშიც არის ეს ნაჩვენები და ისედაც ჩვენ გამოცდილებაზე დაყრდნობით შემიძლია ვთქვა რომ ციხეებში ძალიან ყველაზე მძიმე მდგომარეობა არის მკურნალობასთან დაკავშირებით პატიმრების მკურნალობასთან დაკავშირებით ვინაიდან ხშირ შემთხვევაში მათ მიმართ არ ხორციელდება ადეკვატური მკურნალობა ეს პრობლემებს ქნის იმასთან დაკავშირებით რომ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა უარესდება თუ არ არიან ძალიან დაავადებულები ეს ადამიანები უფრო კიდევ სხვადასხვა დაავადებები უვითარდებათ მერე ჩვენ ვითხოვთ მათ სამომწყოფოში გადაყვანას თუმცა ამ შემთხვევაში მაწყდებით ძალიან დიდ წინააღმდეგობებს და ერთადერთი მექანიზმი ძალიან ხშირად არის ხოლმე ის რომ მიმართავთ ისე ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს და მოვითხოვთ დროებითი ღონისძიების გამოყენებას ანუ ეს არ არის ჩვეულებრივი განაცხადი და საჩივარი უბრალოდ ვითხოვთ რომ სახელმწიფო რაღაცნაირად დაავალდებულოს ევროპის სასამართლომ რომ პატიმრის მიმართ გამოყენებული იქნას ადეკვატური მკურნალობა. მკურნალობის პრობლემა ძალიან მაღალი ხარისხით დღესდღეობით ჩვენ საავადმყოფოებში, უკაცრავად ციხეებში, საავადმყოფოებში, მაგრამ ამ შემთხვევაში ციხეებზე ვსაუბრობთ. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კიდევ არის ის, რომ
2011 წლის მიწურულს შევიდა ცვლილებები პატიმრობის კოდექსში. ესეც მინდა დაუკავშირო მკურნალობას და ზოგადად პატიმართა მიმართ მოპყრობას. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია იყო ის, რომ ერთ-ერთი ადმინისტრაციული სახდელის სახე, ანუ როდესაც პატიმარი გარკვეულ ადმინისტრაციულ გადაცემას ჩაიდნეს სასჯელო ხსრულების დაწესებულების ტერიტორიაზე, შეტანილი იქნა მაღაზიის სარგებლობის აკრძალვა. ჩვენ ამაზე საკონსტიტუციო სარჩელიც მოამზადეთ ამასთან დაკავშირებით და მივიჩნევთ, რომ ეს არის არაკონსტიტუციური ნორმა და რატომ? Მთავარი პრობლემა არის ის, რომ არიან პატიმრები, რომლებსაც აქვს სპეციალური საჭიროებები. Მაგალითად, მათ უნდა მიიღონ, სხვადასხვა ისეთი საკვები ნივთიერებები, ანუ სხვადასხვა ნივთიერებები, რომელიც ციხის ადმინისტრაცია მას ვერ უზრუნველყოფს, მაგრამ ადამიანს შეუძლია რომ შეიძინოს მაღაზიაში და არის ხელმის საწვდომი. Თუმცა ადმინისტრაციული სახდელი თუ კი აქვს დადებული ამ პატიმარს, აი ესეთი ფორმით მაღაზიის სარგებლობის აკრძალვა, ამ შემთხვევაში მას ამით სარგებლობის საშუალება არ აქვს. Ერთ-ერთ საქმეზე ვმუშაობდით, ჩვენ ამ შემთხვევაში ამ მაგალითზე ვსაუბრობ, როდესაც ადამიანს ჰქონდა უშუალოდ ექიმის მიერ დანიშნული, რომ დღის განმავლობაში უნდა მიეღო რამდენიმე ლიტრი ნატურალური სითხე და სამწუხაროდ, როდესაც სახდელი დაედო ამ ადამიანს, ბუნებრივია ვერ ისარგებლა ამ შესაძლებლობით და ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ბუნებრივი აისახა. Ანუ ერთი მხრივ პრაქტიკაში არსებული პრობლემები, რომელშიც არის უშუალოდ საპატიმრო დაწესებულებაში და მეორე მხრივ უშუალოდ კანონმდებლობის პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანია და ერთობლიობაში ქმნის გარკვეულ ხარვეზებს. გასაგები. Tu არის ზაიმი პერსპექტივა რომ ეს ვითარება გამოსწორდეს. Თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ რომ სახელმწიფოსთან ცდილობთ რაღაც ურთიერთობას. Რა გამოდის აქედან? Ეს არის საინტერესო. Რამდენად იზიარებთ თქო თქვენ რეკომენდაციებს, თქვენს იდეებს? Დიახ, ყველაზე მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ყველა პრობლემას, რომელიც ძალიან, ისე ვთქვათ, ზოლად გაზდევს, არის ის, რომ სახელმწიფომ თავისი ვალდებულება შეასრულოს. გულისხმობ იმას, რომ თუკი პატიმარი შევა დაზიანებებით სავადმყო ციხეში, თუკი პატიმარს ექნება გარკვეული ჩივილები და ამბობს, რომ ის მიმართ განხორციელდა წამება ან არა ადამიანური მოპყრობა, ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ სახელმწიფომ განახორციელოს ეფექტიანი გამოძიება. Ანუ მან დაიწყოს გამოძიება ამ ფაქტზე და დაისაჯოს შესაბამისი პირები, რომლებსაც ჩაიდინეს გარკვეული ქმედებები პატიმრების მიმართ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემა ჩვენ ვიცით, რომ არაერთ საქმეზე დაფიქსირდა ეს, რომ სახელმწიფომ თავისი ვალდებულება ეფექტიანი გამოძიების კონტექსტში არ შეასრულა, დაიწყო მხოლოდ გამოძიება გარკვეულ საქმეთა კატეგორიაზე და სხვა ქმედებები და საგამოძიებო მოქმედებები, რომელიც იყო მხოლოდ ფორმალური ხასიათის, ეს ჩატარდა და სხვა ძირფესვიანად შესწავლილი საქმის მასალები მას არ წარმოადგენია. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფომ შეასრულოს თავისი ვალდებულება და განახორციელოს ეფექტიანი გამოძიება. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ საუბრობდი ევროპის სამართლის გადაწყვეტილებებზე, თითოეული საქმე იყოს ძალიან დეტალურად შესწავლილი და სახელმწიფომ აიღოს თავის თავზე ის ვალდებულება, რომელიც ისედაც ნაკესრი აქვს კონვენციით და თქვას, რომ ის მოახდენს ამ გადაწყვეტილებების იმპლემენტაციას, ანუ გულისხმობ აღსრულებას უშუალოდ სამართლებრივ კონტექსტში. Ანუ როდესაც ევროპის სასამართლო დაირღვა მესამე მუხლი ამ და ამ კონტექსტში, ევროპის სასამართლოს გადაწყვეტილება იყოს ხედელობაში მიღებული ჩვენი ხელისუფლების მიერ და გარკვეულწილად პრემიერშია მოახდინოს. რამდენად ითვალისწინებს? არ ითვალისწინებს. სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ არა. ძალიან დიდი მადლობა ნაძი ჯანზაშვილი, კონსტიტუციის 52 მუხლის წარმომადგენელი იყო ჩვენი სტუმარი. გადაცემის ბოლოს შეგახსენეთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მოგვეწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომლებსაც ამ წუთებში ეკრანზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მატრიცაში. ნახვამდის.